ევროკავშირის კანდიდატის სტატუსი, რომელიც ქვეყნებსაც აქვს, ცხადია, ყველა მხარი დაუჭირა მაგნიცკის სიის 2026 წლამდე გაგრძელებას, თუმცა ჩვენ ხედავთ, რომ საქართველო მათ რიგებში არ არის. თუმცა ცხადია, არ გავკვირვებია არავის, რომ მის ბოსებს ბიძინა ივანიშვილი მოსკოვში, ასე ვთქვათ, ხელს არ მოაწერს მისი ბოსებისთვის სანქციების გახანგრძლივებაზე და შესაბამისად კიდევ ერთი ნათელი დადასტურება რუსული პარტიის მისწრაფების რუსული მიმართულებით და მიუხედავად კანდიდატის სტატუსისა ისინი აგრძელებენ ანტიდასავლურ, ანტიევროპულ კამპანიას და ყველა რეზოლუციაზე, ყველა შეაძლებობა როგორც კი ეძლევათ, ამას აფიქსირებენ მათ შორის იმით რომ რაღაცას არ აწერენ მაგალითად ხელს და ის რომ მოსკოვში კონკრეტულ კრიმინალების წინააღმდეგ მიღებულ გადაწყვეტილებას ისინი ხელს არ აწერენ, ეს არის კიდევ ერთი ნათელი დადასტურება, კიდევ ერთი ილუსტრაცია რომ ისინი პირდაპირ წარმოადგენენ პუტინის რეჟიმს საქართველოში და ფაქტობრივად მარგარიტა სიმონიას სალავიოვის გაგრძელებაა ღარიბაშვილ კობახიძე ივანიშვილის ხელისუფლება. ამიტომ მნიშვნელოვანია ის გამარჯვება, რომელიც მოპოვებული აქვს ქართულ ხალხს და ქართული ხალხი დაწინაურებულია 1-0 რუსულ პარტიასთან, მივიყვანოთ ბოლომდე და ეს გამარჯვება აუცილებლად დასრულდება ქართული ხალხის სასარგებლოდ.